და ფაქტობრივად გამოვიდა როგორც ქართულ ანდაზაშია თხარა თაგუმა და ვენეციის კომისია გამოთხარაო. ურთიერთბრალდებებისა და დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა საკანონმდებლო ორგანოში პლენარული სხდომა. ვენეციის კომისიის მწვავე დასკვნისა და ბრიუსელიდან კრიტიკული გზავნილების შემდეგ ქართული ოცნების ხელისუფლება პარლამენტის ტრიბუნიდან ჰომოფობიურ და ანტიდასავლურ რიტორიკას აძლიერებს, თუმცა პარლამენტში პოლიტიკური განცხადებები ისე დასრულდა, რომ ქართული ოცნების არც ერთ დეპუტატს ვენეციის კომისიის კრიტიკულ დასკვნაზე განცხადება არ გაუკეთებია. თუნდაც ამერიკაში Roosevelt-ის, Lincoln-ის, Reagan-ის და სხვათა ქვეყანაში ამერიკის სახელმწიფო დროშას LGBT-ს ფერადოვანი დროშა ჩაანაცვლებდა. საქართველოში ბავშვებს დედაენის წიგნებს ურიგებენ და არა ერთსქესიანთა ოჯახური თანაცხოვრების წესებს აცნობენ, რაც არ უნდა კარგად იყოს ეს ნამღერი. თუ კი ამერიკის პრეზიდენტს LGBT თემის წარმომადგენლების ხმების სხვა მიზნებთან ერთად არჩევნების მოსაგებად სჭირდება, საქართველოში ამის პროპაგანდა სიტუაციის ასარევა. ყველაზე ხელუხლებელი რწმენის გასანადგურებლად და ქართული სინდისის გასაქრობად სურთ. ახლოვდება ივლისის თვე და დაანონსებული LGBT პრაიდი. ზუსტად ამერიკის დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნის პერიოდში, ალბათ მათი მფარველობის იმედით. მიმართავთ ჩვენ უცხოელ პარტნიორებს. თქვენ საქართველოში მართალია საპატიო დიპლომატიური მისიით ბრძანდებით და გიდასტურებთ პატივისცემას. Magram არ დაგავიწყეთ რომ სტუმრები ხართ. Იბეს ვიტოვებ რომ LGBT თემას ევროკავშირის წევრის სტატუსის მინიჭების პროცესში შანტაჟის კიდევ ერთი არაღად არ გამოიყენებ და თუ მაინც შეეცებით საზოგადოებისგან პასუხი იქნება შესაბამის. ჩვენ ვართ ის ხელისუფლება, ხას უსვამ, ხას გასმით, ვინც დავიცავით კონსტიტუციაში როგორც ოჯახის სიწმიდე და ვთქვით რომ ქორწინება არის კაცის და მამაკაცის ერთობით შექმნილი ოჯახი. Და ამავდროულად ჩვენ ვართ ის ხელისუფლება, რომელმაც მივიღეთ კანონი, რომლითაც დისკრიმინაცია მათ შორის სექსუალური უმცირესობებისა არის დაცული ამ კანონის მიხედვით. არ შეიძლება ხდებოდეს ბავშვებზე და მოზარდებზე ზემოქმედება ამ თემებით. რადიკალები ცდილობენ მცდარი ინფორმაციის გავრცელებით სრულიად არაადეკვატური ახმები და წარმოდგენები ჩამოუყალიბონ ჩვენს ახალგაზრდებს. გამოიყენონ ისინი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, საკუთარი ქვეყნის საწინააღმდეგო გეგმების განხორციელებაში. ამ მიზნითა და ზრახვებით შეიქმნა ფრანკლინის კლუბი და მსგავსი გაერთიანებები, რომლებიც შემდგომ კადრებით ამაგარაგებენ რადიკალური ოპოზიციის მიერ დაფუძნებულ ისეთ ორგანიზაციებს, როგორიცაა სირცხვილია, დროა და სხვა მსგავსი სუბიექტები. Radicalების მიზანი ახალგაზრდობას დაუკარგონ საკურთალის სახელმწიფოსა და ეთნოსის იდენტობა. ოპოზიცია ხელისუფლების ანტიდასავლურ პოლიტიკას აკრიტიკებს. ოპონენტები ამბობენ, რომ ვენეციის კომისიამ ქართულ ოცნებას ვერდიქტი გამოუტანა და პირდაპირ უთხრა, რომ ქვეყანაში, სადაც ოლიგარქიული მმართველობა დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონის მიღებას არავითარი აზრი არ აქვს. ყველა ხედავს, რომ დღეს რუსული ოცნება ევროპელ ქართველ ხალხს ართმევს ევროპულ მომავალს. ის ანტიდასალური რიტორიკის და ანტიდასალური ნაბიჯების გამო საქართველოს შესაძლებელია დაკარგოს შესაძლებლობა, რომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი, ღიად, გაჭრილად, დაუფარავად, მოურიდებლად გეუბნებიან, რომ თქვენი ნაბიჯებით, თქვენი პოლიტიკით, თქვენი რიტორიკით დღეს ართმევთ ქართველ ხალხს ევროპულ მომავალს. პროპაგანდისტული ხაზი ქართული ოცნების ქვედანაყოფის მიერ განვითარებული, რომ თითქოს ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მიღება ჩვენ ამაზე უარს უგვეტყვიან, ეს მოხდება იმიტომ, რომ ჩვენ ვიღავთ ხოს ქართულ ტრადიციებთან დაპირისპირებული ღირებულებების მიღებას ჩვენ საზოგადოებაში. Როგორც ერთი, ასევე მეორე ხაზი არის კნარი ტყუილი. სამწუხაროდ დღეს ქვეყანას მართავს პოლიტიკური ძალა, რომელიც გეუბნებათ თქვენ საქართველოს მოქალაქეებს, რომ თქვენი შვილების ევროპული მომავალი მათთვის მნიშვნელოვანი არაა, იმიტომ რომ მათთვის გაცილებით მნიშვნელოვანია მურუსიზის სასამართლო კლანი. ოღონდ საკუთარი შვილები ამ ხალხს ყველას გაშვებულიყავს ევროპაში სასწავლებლად. ვენეციის კომისიის დასკვნა თქვენთვის იქნებოდა ძალიან მძიმედ გადასატანი, ვინაიდან გეგონათ, რომ მიიღებდით ასე ვთქვათ, მორი გიურიდიულ პასუხს. ვენეციის კომისიის დასკვნის მიხედვით, ქვეყანაში, სადაც არის ოლიგარქიული მართლობა, არავითარი აზრი არ აქვს კანონის მიღებას დეოლიგარქიზაციის შესახებ. ადამიანს, ვისაც ეს საკითხი
am sakitkhis gadaqveta evaleba minda sheuaxseno erti ram da is aris bunebis kanonzomiereba is dagomarta chvens da imarta tsinakhelisuflebasats imis tsinasats ro ra shestomebis dagvishvia da pirolikshi is iko sasamartlostan dakavshirebuli es shestoma mogvitrialta chven qvelaze mtsaret da qvelaze mtsaret vitsvet amis shedegebs da imis shestomas romelsats tken ushvebt ekhla mikhel saakashviltan mimartebashi tken diakh am kveqanashi gadaqvetlis miugeba adamias mimartav აუცილებლად მოგიბრუნდება. დეოლიგაქიზაცია ქართული ოცნების პირობებში ვერ მოხერხდება, ვერ მოხდება. მე მგონი ჩვენ ყველამ და არც ერთმა თავი აღარ უნდა მოვიტყუოთ. აბას თუმანში ბიძინა ივანიშვილის ასე პირადი დავალებით ადამიანები არ შეუშვეს საკუთარ სახლებში. ამიტომ ვინც დეოლიგაქიზაციის პუნქტებზე საუბრობს, მე ვფიქრობ, რომ ყველამ თავის მოტყუებას უნდა დავანებოს თავი, იმიტომ რომ აი დეოლიგაქიზაციის კონკრეტული მაგალითი ის არის, რომ უის ხალხი წინ ჭიშკრის წინ ვერ შედიოდა და საკუთარ სახლებში, სადაც ტრადიციულად მრავალი წლის განმავლობაში შედიოდნენ. საპარლამენტო ტრიბუნიდან უმრავლესობამ ქართული ოცნების თავმჯდომარის დაცვაც სცადა. ფსკერს ქვემოთ დაშვება უწოდა მართველი გუნდის დეპუტატმა დავით მათიკაშვილმა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ირაკლი კობახიძისთვის რუსული რუბლების დაყრას. ოპოზიციის გარდა ქართული ოცნების კრიტიკის სამიზნე დღეს ხელისუფლების მიერ არაკონტროლირებადი მედია გახდა. ოცნებაში ამბობენ, რომ სწორედ კრიტიკული მედიის დამსახურებაა, რომ ბრიუსელში მათი პასაჟებით ესაუბრებიან. აქვე მინდა მივმართო ეგრეთ წოდებული კრიტიკული მედიის წარმომადგენლებს. გილოცავთ, თქვენი ხმა არამხოლოდ საქართველოში, არამედ ბრიუსელშიც კარგად ისმის. ძვირფასო ოპოზიციონერო ჟურნალისტებო, ვიდრე ქართულ საპარლამენტო დელეგაციას, რუსეთის დუმის დელეგაციას შეადარებთ და ზეცართავ რუსულს, ხშირ-ხშირად გამოიყენებთ საკუთარი ქვეყნის ხელისუფლების მისამართით, თქვენი მფლობელების დავალებით დაფიქრდით, ხომ არ გიყენებენ თქვენივე ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ. ბრიუსელში ძალიან ხშირად მოსიარულე სამოქალაქო საზოგადოების ზოგიერთ წარმომადგენელს მინდა მივმართო. გაუგებარია, რა გსურთ, როდესაც ბრიუსელში ითხოვთ ხალხს მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი და არა ხალხის მიერ არჩეულ ხელისუფლებას. ბოლშევიზმის და ულტრალიბერალური ფაშიზმის საუკეთესო ტრადიციებში ირაკლი კობახიძესთან უღირსი მოქცევა სცადა კრეფსითმა ფრანკლინის კლუბმა. იმ კლუბმა, რომელიც შეგნებულად თუ უვიცობით, ვერ ანსხვავებს ერთმანეთისგან დამწერლობას და ანბანს, ლანძღავს და დასინის ეროვნულ ღირებულებებს, ეკლესიასა თუ სამშობლოს. სამწუხაროდ ამ დარე იდეოლოგიით თავგზავნეული ახალგაზრდა ბრმა იარაღად იქნა გამოყენებული სააკაშვილის მორალის, უბრალოდ კი ამორალობის მეხოტბეების მიერ, რაც პირდაპირ მნიშვნელობით ფსკერს ქვემოთ დაშვებაა და საკუთარი უღირსი შინაგანი ბუნების თვითლუსტრაციაა. პოლიტიკური განცხადებებისას ოპონენტებმა ყურადღება კულტურის სამინისტროში მიმდინარე პროცესებზეც გაამახვილეს და თეატრულუკიანის რეპრესიული მმართველობა გააკრიტიკეს. კრიტიკა მიუღებელია მმართველი გუნდისთვის. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ წულუკიანი ღარიბაშვილის კაბინეტის ერთ-ერთი ეფექტური მინისტრია. კულტურა, როგორც მანიშნებელი პირდაპირ ინდიკატორი იმისა, რა ხდება ქვეყანაში. როცა კულტურას მართავს შავრაზმელი კომისარი, დღეს სახელად თეატრულუკიანი, რა თქმა უნდა, ის გჭირს კინოცენტრში, რაც გჭირს. კულტურის ასე გაპარტახება, ასეთი მცდელობა, რომ დაუმორჩილო ის პოლიტიკას, ეს არის, რა თქმა უნდა, მაჩვენებელი იმისა, რა შავ დღეში ვარ. გაუგებარი ტატყანი და წავწავე კულტურის მინისტრის მიმართ, ქალბატონი თეატრულუკიანის მიმართ, მე მათ პასუხს არ გავცემ, სამაგეროდ საზოგადოებას მინდა უთხარო, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური მინისტრი, რომელიც ღარიბაშვილის კაბინეტის პოლიტიკის ფარგლებში ძალიან სწრაფად, როგორც სხვა არც ერთი წინამორბედი, ასრულებს და მხარს უჭერს ყველა ახალ ინიციატივას და შემოქმედებით ჯგუფს.